ვასრულებთ მესამე ეტაპს ნაწლავების სხავების დონეზე წმენდის ორკვირიანი კრებულის, რომელსაც მე როგორც წესი წელიწადში მინიმუმ ორჯერ მაინც ვიტარებს. ეს იმის ტოლფასია სახლში გენერალური დასუფთავება რო ჩაატარო, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად ვბინძურდებით და ჩვენ ორგანიზმში გროვდება შლაკები, ტოქსინები და მათ შორის პარაზიტები და აი საოცრება იყო ხო, აი დღეში ხან ოთხჯერ, ხუთჯერ გავდივარ კუდში, რა გამოდის ამისთან, იმიტომ რომ ამდენს არ ჭამ. კანი ნუ აი დილიდან გაიღვიძებ და უკვე რო ხავერდვანია და ძალიან მოგწონს. და გარდა იმისა, რომ მართლა ეს წმენდა ძალიან მაინტერესებს, დამატებით ისიც მახსოვს, რომ გაწმენდილ ნაწლავებზე უკეთესად შეითვისება, რა შემავსებლობსაც მიიღებ და თქვენ იცით, ჩემი საყვარელი კოლაგენი უკვე ვაჩუქე საკუთარ თავს, ჰიალურონის მჟავით ჩვენი ბილურონი, კოლაგენი და ხვალიდან ვიწყებ. დილას ჰიალურონი, საღამოს კოლაგენი და ჩემი არა მარტო სახის კანი, მთელი ორგანიზმი კიდევ უფრო მომეწონება.